გოშვილი საუბრობდა. C-ჰეპატიტისის სამკურნალო პრეპარატები იაფთება ინფიცირებული პაციენტებისთვის სამკურნალო პრეპარატების შეძენა 60%-ით დაბალი ფასით მიმდინარე წლის 1 ივლისიდან იქნება შესაძლებელი. საჯავსრულების დაწესებულებებში კი C-ჰეპატიტის სამკურნალო მედიკამენტები 1 მარტიდან შევა და პატიმრები მკურნალობას უფასოდ შეძლებენ. ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით 2014-2015 წლებში სახელმწიფოს მხრიდან უზრუნველყოფილი იქნება 1000 პატიმრის C-ჰეპატიტის დიაგნოსტირება და მკურნალობა. სამოქალაქო სექტორში კი 10,000 ბენეფიციარს შეიძლება მედიკამენტი შეღავათიან ფასად შეიძინოს. სიახლის შესახებ კი ახალი პროგრამის პრეზენტაციაზე ითქვა, სადაც ასევე განაცხადეს, რომ C-ჰეპატიტის სამკურნალო პრეპარატებზე სარგებლობისთვის პაციენტი სოციალური მომსახურების სააგენტოში უნდა დარეგისტრირდეს. გავრცელდება ფასები, რომელიც 60%-ით დაბალი იქნება, ვიდრე დღეისთვის არსებული ამ მედიკამენტის C-ჰეპატიტის სამკურნალოში. ეს ნიშნავს, რომ პრაქტიკულად ნახევარზე ნაკლები იქნება. საბოლოოდ დადგინდა ფასი და ეს ფასი არის მინიმუმ 60%-ით ნაკლები დღეს ბაზარზე არსებულ ფასთან და როგორც შემოკლებული გამოთქვა, ეს არის ყველაზე დაბალი ფასი რეგიონში და სოფლიოში ყველაზე დაბალი ფასი ეგვიპტის შემდეგ. ჩვენ 1000 პატიმრისთვის შეძენილი მედიკამენტის პარალელურად მოვახდინეთ მოლაპარაკება და შევძელით მიგვეღწია შეთანხმებისთვის მომწოდებელთან, რომ იგივე ფასი, უპრეცედენტოდ დაბალი ფასი, რომელიც დღევანდელი ბაზრის ფასთან შედარებით 60%-ით დაბალია, გავრცელდება 10,000 პაციენტისთვის სამოქალაქო სექტორში.